მოგესალმებით, დღის 12 საათია ტრადიციულად ეთერში უბრუნდებით გადაცემა მიქსერით. კეითი, მაკა და ალექსი კვლავ მოგესალმებით, უკვე სტუმრებთან ერთად. და წელს თბილისის მე-14 საერთაშორისო კინოფესტივალზე მთავარი პრიზი ოქროს პრომეთე გადაეცა ქართულ ფილმს არჩილ ქავთარაძის კომას. ეს იყო მე მგონი პირველი შემთხვევა, როდესაც მთავარი პრიზი დარჩა საქართველოში ამ ფესტივალზე და ეს ალბათ ძალიან სასიხარულო ფაქტია. ჩვენი სტუმრები არიან მუსიკოსი და ფილმის კომპოზიტორი ნიკა მაჩაიძე და ჯანო იზორია მსახიობი. რეჟისორი ძალიან მალე შემოგვიერთდება, ასე რომ დაველოდოთ მას, მაგრამ მანამდე და საერთოდ ალექს უნდა აღინიშნოს, რომ ამ ფილმს ძალიან საინტერესო ის ყავდა, რა ქვია, შემადგენლობა. ოპერატორი იყო მინდია ესაძე, კომპოზიტორი იყო ნიკა მაჩაიძე, მხატვარი თეატრელია ლაშა ბუხაძე, ერთ-ერთი თანაავტორი იყო სცენარის და სიმონ მაჩაბელი კოსტიუმებზე მუშაობდა და მოკლედ ძალიან საინტერესო შემადგენლობა. ამიტომაც გაამართლა ალბათ ფაქტია. ძალიან რეჟისორი მოვა ალბათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფილმში, კინოში არის მუსიკა, რომელმაც უნდა გაყურებინოს რეალურად. მოდი როგორ დაიწყე ამაზე მუშაობა ამ ფილმზე? იცი რა მე ეს გვიან ჩავერთე. უკვე აი მთელი ეს გადაღებების პროცესი დამთავრებული იყო და შავი მონტაჟი იყო პრინციპში გაკეთებული. პირველად შევხვდი ახლა. ხო და მაგის გვავიდოდა რომ პირველად. ნიკა, თუმცა შენ მაჩიკოსთან მე მგონი პირველ ფილმ სუბორდინაციაზე მუშაობდი. სუბორდინაციაზეც ხო. სუბორდინაცია ცოტა განსხვავებული, იქ უფრო საუნდტრეკი გავაკეთეთ, ანუ კი რაღაცა ტრეკები გაკეთდა სპეციალურად ფილმისთვის, მაგრამ უფრო იცი როგორი რაღაცა იყო, აი ხო იცი სხვადასხვა, ანუ ეკლექტური იყო უფრო. აქ უფრო გაკეთდა ambience, ანუ მუსიკა თავიდან რაც ავიღეთ იმათ რა. ხო, რა მთავარი თემასავით გაყვება. ხო, აი რაღაცა ისე უნდა ყოფილიყო, რომ ნაწილი გამხდარიყო ამ ფილმის რა. იქ მაინც ზემოდან ედო მუსიკა. სუბორდინაციაში და აქ რაღაცა ნაწილი იყო ფილმის და აქ უფრო ისე გიომ დაიწყო ცინცაძემ. მე აჩიკო მთხოვა რომ ეგებო შენს გააკეთო, მე ვფიქრობდით რომ ორი სხვადასხვა ხაზი გაკეთებული იყო, იმიტომ რომ ფილმშიც ორი ანუ ეს საავადმყოფოს ხაზი ცალკეა, ცალკე ციხის და რაღაც. მე საერთოდ მე და გიოს უნდა გაგვეკეთებინა რაღაც ერთად, უბრალოდ გიო გარდაიცვალა მე რეალურად ორი ნაწარმოები დარჩა გიოს გაკეთებული ფილმში. ხო და აი რამდენჯერ ვნახე ეს ფილმი ვერ გეტყვის და აი ის პერიოდი რომ მუშაობდი რა ხასიათზე ვიყავი ალბათ წარმოსადგენი. მაგრამ მაინც ალბათ რთული იქნებოდა ესე ფილმი მთლიანობაში რომ არ გაქვს ნანახი თუ არ ვიცი როგორ მუშაობ ხოლმე. მთლიანობაში ნანახი როგორ არ მაქვს, ანუ მქონდა მთელი ფილმი, ოღონდ აი რამდენჯერ ძალიან ბევრჯერ ვნახულობდი სცენებათთან. ერთ მთლიანად ხომ ვნახე, მე სცენებად უყურებდი რომ რაღაცნაირად ისე გაგვეკეთებინა მუსიკა, რომ აი იმ ციხის ნაწილი ყოფილიყო რა და არა რაღაც ხასიათი რომ ბოლომდე და მეორე მომენტია ის რომ თამაშობს ჟანრებით, სტილი იცვლება და აი ამ შემთხვევაში ცოტა რთულია რომ ერთის დაიჭირო მგონი ხაზი. ხო, აი რაღაცა უცებ კომიკური ხაზი ჩდება ამ საავადმყოფოში, მთავარი ექიმის მაგალითად და თუნდაც აი მთელი ამ საოცრების, ну რაღაცა საქართველოს პატარა მოდელი ხო არის შიგნით მოწყობილი. ხო არა, რთული იყო ეგ, იმიტომ რომ ეს ხტუნვა მიწევდა აქეთ-იქით აბსოლუტურად სხვადასხვა სივრცეში, რომელიც საბოლოოდ პრინციპში გამოდის, რომ ერთი სივრცეა რაღაც ხრივ რა დაფიქრდე რა. ჯანო, როგორ მოხვდი შენ? კომაში როგორ მოხდა ჯანო? კომაში როგორ მოხვდი და ამერიკეს კასტინგზე ჩამოვედი, მე ფოთელი ვარ, ფოთის თეატრში თამაშობ და რო ჩამოვედი, შევხვდი არჩილს. მანდ იცნობდი მას რომ არ ვიცნობდი, უბრალოდ გაგებული მქონდა სუბორდინაციაზე, აი ფილმი რო ქონდა გადაღებული, ჩამოვედი და როგორც მოგეხსენებათ, ფილმში არის, კასტინგზე არის რომ სცენარს გაგავებენ და უნდა წაიკითხო რა რაღაცა სინჯი ჩაგიტარონ და იქ არის ფილმში 10 პუნქტი ქვია სადაც მთავარ გმირს არიგებს ჭკუას ეს პერსონაჟი ბესოია და ეს 10 პუნქტი რო დამაჭერინეს ფურცელს საერთოდ არ ვიცი დამეთანხმება ბევრი მსახიობები რომ აი ფურცელს რო გაჭერინებენ კასტინგზე ყველა შებოჭილია ანუ მე რო გადიხარ ვაიმე 100 გავაკეთებდი ისე გავაკეთებდი მე ფიქრობ მაგრამ ამ დროს ხარ დაძაბული და
ეს რო წავიკითხე, ნუ არჩილმა მითხრა რომ აქ იმერელი უნდა ითამაშო, ანუ ქუთაისელიო და მინდაო რა ბიჭო, გადაგიღო მინდაო რაღაცა ტიპაჟურათო, კარგი ტიპი ხარო და უბრალოდ ერთ კვირაში ჩამოდიო. რო ეს ტექსტი ისავლე და ნუ მოგეხსენებათ იმ დროს თეატრში მქონდა რეპეტიცია, საერთოდ სხვა როლს თამაშობდი. რამაზ იოსელიანით გამდა ჩვენთან სპექტაკლს, რაღაც ისეთ ტიპს თამაშობდი და ნუ ერთი კვირა გავიდა, ნუ ტელეფონი არ რეკავს, მე ვიფიქრე რომ ეთყობა არ არის რა, რაღაცა გადაწყვიტე სხვანაირად და მე საერთოდ მაქვს როცა რაღაცა არ გამოდის იმ სცენარს, ნუ რა თქმა ახლა რატომ უნდა, მაგრამ ეს კომა რაღაცნაირად საგრიმიოროში ასე დავდები და ნუ გაგრძელდა პრემიერაც ვითამაშე ყველაფერი გამოვიდა, ნუ და ის სცენარი იდო ელოდებოდა ეს ინტუიტიურად რა რაკაცან ვზივარ სახლში, დასვამი ვარ რაღაცა ეს ზღვისპირა სახლი რაღაცა ტელეგრამი და უცებ ტელეფონი გეკავს და მეუბნება რა ზურაგვირია რომ ანუ რა იყო მეთქი დროზე ხვალე უნდა იყო თბილისშიო და რა ხდება მეთქი გადაღება გაქვს მე რა გადაღება მაქვს გავიდა ერთი თვე და რა გადაღება მაქვს მე ვიფიქრე ეთყობა რაღაცა ხათრს არ მიტეხავენ აი ალბათ აჩიკოს მოვიდა და რომელი ხა გამარჯობა დავუძანდით არჩილ ქავთარაძე ფილმის რეჟისორი გილოცავთ კიდევ ერთხელ ამ გამარჯვებას სადაც გენებოთ მაგრამ რა ვცდაფთია იქო მithres იზორიას გვერდზე უნდა ხო და ჯანო ხაყვებოდა როგორ აირჩიე ისე ამ როლზე და დავასრულებდი ხო ნუ ჩამოვედი ნუ და მე ვიფიქრე ეთყობა რომელიღაცა პერსონაჟი უნდა ვითამაშო რომელი გმირი მეთქი ბესოია მე ხარ ბესოია რა სცენარია ძალიან დიდი და გეხვეწებიო სცენარი იპოვო იქნებ მთელი ღამე რო იკითხო და მართლა ვიპოვე იქ იყო საგრიმირო შუა ღამეს გავაღებინე სახში დავჯექი მთელი ღამე ასე კანკალებდი ნერვიულობდი დილით მარშრუტკაში ჩავჯექი მოვდივარ ქუთაისში რო გაჩერდა მარშრუტკა თავი გავყავი და მე ვიფიქრე ერთი 4 დღე არ გამაჩერა თუ რატომ იმიტომ რომ რაღაცა რა არის ი რაღაცა ესე თუ რაღაცები ხო უნდა და ნუ ახლა რუკე მაგრამ დაი საინტერესო არის თქო რატო გადაწყვიტე დიღომში ჩამოვედი ეგრევე მანქანიდან მარშრუტკიდან მოხსნეს გადასაღებ მოედანზე აღმოჩნდი აჩიკომ შემხედა თმები გრძელი მქონდა რაღაც შეჭერით წვერი შემითხელეს სცენარი აი ესე ჰოპ შევედი და ნუ დავიწყეთ მუშაობა ეგრევე გახდა ვინც უნდა ყოფილიყო ხო და როგორ მოიფიქრეს რომ ამ ფოთელი ბიჭისგან რატო გადაწყვეტე რომ უნდა ესენი ბიჭი უნდა მაინც რატო მოგხიბლა ხო და ზოგადად ამ სახიობების თემა ალბათ ძალიან საინტერესო როგორ არჩევთ ამ ფილმს მირჩიეს რომ ჯანო კარგად შეასრულებს კასტინგის დროს რო ვათვალიერებდით ფოტოებს ესე ვიზუალურად კი მომეწონა, მაგრამ ესე ნუ გავატარე, იმიტომ რომ ასე არ ვიყავი ვინ იყო. ანუ ისე სადღაც რაღაც იმაში გადავდით და მე ჯანო ძალიან ჭიერიაო ისაო მოკლედ რო დაუძახეთ იქ ძალიან რაღაცა ყველას მაგრამ მოეწონა რა ისეთი მიხრა ქონდა და საინტერესოდ მოქმედებდა რომ მოგვეწონა მაგრამ ეს სწორედ რომ ეს ფოთელი რო იყო და ის ქუთაისელი ვერ იქნებოდა რაღაცა მაგ ფიქრებში ვიყავით რა და ჯანომაც გამართლა მოკლედ აი ხო მაგრამ იმ მომენტში არ დამტკიცდა ჯანო იმ მომენტში წავიდა ეს უბრალოდ გავატანე და დაგირეკავ თქო რა მე ისე მოხდა რომ ეხლა ეს პრეისტორიას ხება რა ჩვენ უკვე მეორე რაღაც მონტაჟი გზირდა ანუ იცით ეს ამბავი მოდიდან მოყვადა შენ ახლა თბილისში მეგრულის ისრაფით მოვიდა მოდი შენ მოგვიყევი ჩვენ აღნიშნეთ რომ ძალიან საინტერესო გუნდი შეკრიბდა ხო აი როგორ ჯანო სხვათა შორის მაგას დავამთავრებთ რომ ჯანო რო დაურეკეთ რომ დილის 8 საათზე უნდა იყო თქო აქ გადაღებაზე თქო ღამე იყო 12 საათი იმიტომ რომ ვისაც უნდა ეთამაშე ბოლო მომენტში მოკლეთ რაღაცა საგიჟეთი იყო და გოგა მასხულიას მეორე მთავარი როლის შემსრულებელს რომელიც ცხოვრობს სანაპიროს ქუჩაზე თბილისში და გადასაღები მოედნიდან 1-5 კილომეტრში იყო ფოთიდან ჩამოასწრო გადაღებაზე და 8 საათზე ერჭოდა მასხულიამ 40 წუთი გვაღოდინა რა პუნქტუალური დავხდი კამერაში მასხულია არჩილ
სპეციალურად არ დავიწყეთ აი ამ თემაზე საუბარი. მაინტერესებს როდის დაიწყეთ ფილმზე მუშაობა, იმიტომ რომ მე როცა ვნახე ტრეილერი ფილმის. ახალი მომხდარი იყო, ის ციხის კადრები ახალი გავრცელებული იყო და მეთქი რა მაგარია, რომ აი ესე მომენტალურად ეგრევე გადაიღეს ამაზე ფილმი. არა, თუმცა გაცილებით ადრე დაწყებული. აი, ამ ციხის კადრების ნახვა მაინტერესებს, აი თქვენთვის როგორი ის იყო. როცა დამთავრებული იყო, მაშინ უკვე რაღაცა ისეთი წვრილმანების ის მიდიოდა რა. მე დაურეკე და უთხარი მეთქი პრემიერა იყო მეთქი სინოფილმის ტელევიზორში. მართლა გეუბნები, იმიტომ რომ სულ ვეუბნებოდით ჩვენ რომ გააკეთე პრემიერა, გააკეთე ჩქარა უქნათ რაღაცა და მაინც გაიწელა ეს ყველაფერი და მე უცებ აი აბსოლუტურად ისეთი. გავასწრეს ხო და სიმართლე რო გითხრათ ის იყო რა, შოკი იყო. ხო, მაგარი ის. გავგეჟდი ის რო ნახე მე ხო ის ნამდვილი კადრები მე ჩვენი ფილმი. ანუ ეხლა როგორ თქვა რომ არ ვიცი ეხლა მეწყინა თუ რაღაცა, მაგრამ იმდენად ისე ვიყავით ყველანი მაგისთვის მზად რომ ეს თქო რაღაც ტაბუდადებული და დახურული თემა იყო, რომელზეც არ ლაპარაკობდა არავინ ესე სახალხოდ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა იცოდა ამ პრობლემებზე. და ეს იყო თავარი. და შეგეგონა რომ იტყოდი შენ და ხო, თავარი მუხტი და ტელეფონდა ასე მომზადებული ალბათ ყველას მე. თავარი მუხტი და ის ენერგიის მომცემი იყო ის და აი ამ ჯგუფიც რამაც შეკრა ესე რაღაც ერთ მუჭად თუ როგორ თქვა რა ერთი სულის კვეთებით იყო ყველა რომ რაღაცას ისეთ საიდუმლო სახიფათო თემაზე ლაპარაკობდით რომელიც ძალიან ბევრ რისკს შეიცავდა იმიტომ რომ რა პირობებში ცხოვრობდით მე მგონი გვახსოვს ხოლმე რა ამ რისკების გარდა კინო ხორჩებოდა კიდე ანუ როგორც კი ეს კადრები გავრცელდა იფიქრე რომ всё ფილმი ჩავარდება არა ნუ ეგ რა თქმა უნდა ეხა თუ რაღაცა ღირებულება უნდა გქონდეს ფილმს ისეთი რომელიც დროს გაუძლებს და მეერეც იქნება რაღაც ფასი მაგრამ აქტუალობის რაღაცა წერტილს, კულმინაციურ წერტილს მერე რომ მოხდა, ეგ უდავოა რა და ანუ ის მზადყოფნა რომ ჩვენ უნდა გველაპარაკ ამაზე პირველი და რაღაცა უნდა აფეთქება და ის ყოფილიყო რა ხალხისთვის და ეს ანუ პირველი გამხსნელი ეს ფილმი უნდა ყოფილიყო ამ პრობლემატიკაზე ლაპარაკის ეგ მოლოდინი უცბად გაცრუვდა და დავრჩით სხვა რეალობის წინაშე რომელიც არა თუმცა ეს ამბავი მაინც სექტემბერში მოხდა როდესაც ციხის კადრები გავრცელდა მარტში გამოვიდა ფილმი ანუ ძალიან ბევრს ეხა ხალხს ეხა მასიურად შეიძლება გონია და ეგონა და რომ მე გაკეთდა ეს ფილმი და ეხა მაგის ეხა მტკიცებას და სირბილს ხო არ დაიწყებ რომ ეს მანამდე იყო გადაღებული ანუ ის მუხტი რაც უნდა ქონოდა დაკარგა, მაგრამ მგონი აქტუალობა მაინც ქონდა და უფრო გვიან, იმიტომ რომ ეხლა იმ წუთას რო გეჩვენებინა, კიდე ანუ უკვე რთული რაღაცა. იმ წუთას ჩვენებაზე უკვე ჩვენ შევიკავეთ თავი, იმიტომ რომ რაღაცა პროვოკაციის სახე. არა, რაღაც პოლიტიკურ რაღაცა დინებაზე უნდა აღმოჩენილიყავით, რომელიც შეგნებულად უარი გქონდა ამაზე ნათქვამი და რაღაცა ჩვენ დამოუკიდებლად გვინდოდა წმინდა ხელოვნების სახელით გველაპარაკა და არა რაღაცა პოლიტიკური რაღაც სიმპათიების ან გადახრების ყოფილიყავით რა. წმინდა ხელოვნების თვალსაზრისით მე მგონი დაგიფასდათ რომ ხო მაგრამ ეგ თქვი სწორედ იქაც რა. აქტუალური დღესაც იქნება და ყოველთვის უნდა იყოს შემეაზრეთ ფილმი, იმიტომ რომ მე არ ჩაიდინოს. ეს შეიძლება კიდევ ვიღაცებმა რაღაცა იფიქრონ ცუდი და ეს არ არის კონკრეტულ ამბავზე, ხო? ეს შეიძლება იმ რეპრესიებს იქით რო იყო ადრე ძველ წლებში, იქ ხო უბედურებები ხდებოდა, მაგრამ ეს ფილმი ჩემი აზრით ისე გაკეთებული, იმიტომ რომ მე ამ ფილმში ვთამაშობ. ეს არის იმისთვის, რომ ხვალად ზეგაძე საერთოდ არ უნდა გააკეთო რა, ეს დღეს ხო მოხდა, მაგრამ ხვალად დღესაც არ უნდა მოხდეს და ვიღაცებისთვის დღესაც უნდა იყოს ეს. ჯანი, როგორ არჩილ, როგორ მუშაობდით სცენარზე? ანუ აქ არის რეალური ისტორიები, ანუ ლაშა ბუღაძე წერდა. თუ თან ავტორი ხარ? არა, ხო, ლაშა მე მქონდა გავაკეთე ამბავი ეს ისტორია. რომელშიც მე ლაშა შემომიერთა და უკვე რაღაც ანუ რეალური ამბებია თუ უბრალოდ მოიგონე რაც იცოდი იმის ინტერპრეტირება? არა, ძალიან რეალური ამბებია და კიდე ძალიან ბევრი რეალური უმძიმესი
რაღაც სცენები და რაღაცები ამოღებული და არ ჩასმულია, იმიტომ რომ ნუ ეხლა ძალიან იმაში გადავიდოდა. აი ცოტა ხანი რომ მოვწყდეთ იმას, რომ ეს რაღაცა რეალური ისტორიები და ისტორიებია, რომლებიც ჩვენ შეგვეხო და ასე შემდეგ. ხო და ფილმმა ნუ ისეთ სიმპტომატურია, რომ თქვა თბილისის კინოფესტივალზე აიღო მთავარი პრიზი. აი როგორ ფიქრობ, შენი ფილმი თქვა საერთაშორისო ბაზარზე რომ გავა, თუ არ ვიცი, გააგზავნე ალბათ რაღაც ფესტივალებზე. იქ რამდენად გასაგები იქნება უცხოელი მაყურებლისთვის ეს ყველაფერი. აი, გეტყვი, ხა მაგალითად ხა მოსკოვის ფესტივალზეც იყო და იქაც აიღო რაღაც პრიზი და სხვა ფესტივალებზეც იყო, თქვა, რაღაცა მონრეალში, იქანა ძალიან გამიკვირდა, როდესაც უცხოელი მაყურებლის ნანახის, მე არა ქართველის ნანახი როგორ გაანალიზა, არ მეგონა რა, ისეთი რაღაცა მომენტები და აქცენტები ქონდა დაჭერილი, რომელიც ჩემი გადმოსახედიდან ისეთია რა, ძალიან ქართულ სპეციფიკას ეხება. თან იმათაც დაინახეს. არის ძალიან გადაღეჭილი თემა შეიძლება ვთქვათ. აი თუნდაც აი ტავიანების ბოლო ფილმი, სადაც თვითონ პატიმრები თამაშობენ შექსპირს, ხო? რომელიც ძალიან ეფექტურია და სისასტიკეც არის. უბრალოდ აქ იმდენად გადააჭარბა ამ სისასტიკემ, რომ აი ამ ფონზე, ამ შენი ფილმის აღქმა იყო, ვთქვათ, უფრო მძაფრი. და ანუ უცხოეთში ეს თემა რამდენად ანუ მივიდა ახლოს. ხო, აი თუ ანუ კონკრეტულ ამბავსაა მაინც მიბმული, რომ იცით რა, ჩვენ ციხეში ეს არის. კონკრეტულ ამბავს მოაქვს? არა, ხო, ნუ რაღაცა ის არის რა, დოკუმენტალისტიკაც არის, ბოლოში თან ტიტრი არის, რომ ეს საქართველოს ციხეებს ეხება. მაგრამ მაგის გარდა ციხის პრობლემის გარდა საერთოდ სხვა პრობლემებსაც ვეხები მანდ. რომელიც ჩვენთან ძალიან აქტუალური დღემდე არ კარგავს აქტუალობას და ისეთია რა, ძალიან ძიმეა და მანდ ეხა ციხეში შეიცვლება სისტემური მართლობა თუ მართვის ფორმა თუ არ შეიცვლება თუ რა იქნება, ჩვენ ხალხი იგივე ვრჩებით, ხო? იგივე საზოგადოება, რომელიც ძალიან შეიძლება ვთქვათ, რომ დაავადებულია ბევრი სხვადასხვა მანკიერებებით რა და ეს ხალხმა უნდა მოახერხოს, რომ თვითონ შიგნით რაღაცა ჩავიხედოთ და ჩვენ ყველამ ინდივიდუალურად რაღაცა დიაგნოზი დავსვათ და მე მოახერხოთ ამ მდგომარეობიდან გავამსვათ, თორე ეს სისტემურ მართვას შეცვლი და მე იგივე დარჩება, ხალხი იგივე რჩება და პრობლემები იგივე რჩება, იგივე სავადმყოფოში, იგივენაირია ეს გულგრილობა, არაპროფესიონალიზმი და არ ვიცი რა, რაც ხდება, რაც ფილმშია ნაჩვენები, ესეც ხო ყველა ვიცით, რომ რეალურია და ყველა წავწყდომი ვართ და რაღაც მომენტში რომ მეგონა რომ თლათ ესე მძიმეთ აღარ არის, ამას წინათ მომიწია რაღაც სავადმყოფოში აღმოჩენა, სადაც ნახე რომ ზუსტად იგივე ერთ-ერთში იგივე ხდებოდა. იგივე რაღაც ფარისევლობები, რომლებიც ამ ფილმში ჩავდეთ მაგ პრობლემებზე ლაპარაკი, ისევ იგივენაირად გრძელდება და კიდევ უფრო მძიმდება და რაც უფრო ნაკლებად ვილაპარაკებ და ვეცდებით, რომ ჩვენში ჩავკლათ, უფრო მძიმე გახდება და კიდევ დაგხვდება წინ ჩემი აზრით და ხან ზოგადად შენ ფილმებში ყოველთვის რაღაც ესეთი აქტუალური თემებია ხოლმე, მტკივნეული უბრალოდ ქართული საზოგადოებისთვის და როგორც ჩანს არა მოგიწურია, მე მგონი კიდე დარჩა ეს თემები, რომლებიც ისევ ისე არის. ვიგრძნობ ხოლმე რომ რაღაც მაწუხებს და შიგნით მაქვს. ანუ შეიძლება თემატიკა ისევ ესე გაგრძელდეს ხაზი ამ ესეთ მომენტია კარგი, ანუ ციხეებზე არ არის ბოდიშიაჩი, იქ არის მე მგონი მაყურებელი არ ვიცი უყურადღებოდ არ უნდა გამორჩეს ფილმი რო იწყება, საგზაო იმას რო ასწავლიან. ასწავლის რა, მასწავლებელი ვინც არის. წარმოიდგინეთ, ასწავლის მართვის მოწმობა უნდა აიღოს და თვითონ არღვევს მერე და იმ დარღვევის შედეგად უბედურდება ადამიანი. აი ესეთი რაღაცები პატარა უმნიშვნელოა თითქოს, მაგრამ ამხელა მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ გაასწავლის და მერე თვითონ კვეთავს აი ამხელა გზას რაღაცნაირად, რომელიც იწვევს აი ამ ამბავს და რაღაც აი არ არის მარტო მართლა აჩირო ამბობს იმაზე, რომ აი ციხე და ციხე, არა, იქ არის ისეთი ამბები, რომელიც წესები არსებობს, რომლებიც უნდა თუ ვამბობთ, რომ ეს წესია, უნდა დავიცვათ რა, არა აქვს მნიშვნელობა რა სათხარ და რა სემსახურები. თუ ვამბობთ, რომ რაღაცა წესია ღმერთის წინაშე, ის წესი უნდა დავიცვათ. თუ ვამბობთ, რომ წესია ეს სამსახურში,
ის წესი უნდა დავიცვათ ექიმის წესი, ექიმმა უნდა დაიცვას და ყველგან წესების დაცვით იქნება დემოკრატია. ძალიან ცოტა პრობლემა და მინდა და არასისტემური იყო, მაინც რაღაც სისტემაში ექცევი და მინდა ჩემი აზრით ეს ფილმი რო გასულიყო ცნობილი კადრების გავრცელებამ და იქნებოდა ეს რაღაც წინასწარმეტყველური, მაგრამ ისიც რომ ამ კადრების გავრცელების მერე გავიდა, არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ იშვიათია ისეთი ხელოვნების პროდუქტი, რომელიც პირდაპირ ეხმიანება იმ ფაქტებს, რაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში. ხო, რეფლექსია იშვიათად საქართველოში რეალურ ხელოვნებაში ნაკლებად არის რეფლექსია იმისი რაც გარშემო. ძალიან ბევრჯერ ნახე ფილმზე მუშაობის დროს და რამდენად იყო შენის თაბიჭება და მოლოდინი ზოგადად იმისა, რომ ასე წარმატებას მიაღწევდა თან საერთაშორისო ფესტივალზე. იცი რა, ჩემი მოლოდინი იყო მიუხედავად იმისა, აქ რა ხდებოდა, რომ რაღაცა მე კიდევ ვფიქრობ, რომ ეს მსოფლიოს პრობლემაა საერთოდ. ის რაც ვთქვა ამ ფილმში არის, ეს არ არის მარტო ქართული ციხე ან ქართული მარტო პრობლემაზე არის ზოგადად როგორც მხატვრული გვანტანამო არსებობს 21 საუკუნეში საერთაშორისო პრობლემაა ეს და ყველგან არის იგივე ყველგან ბევრგან ხდება რა ეს არ არის აქაური პრობლემა და ამიტომ ვფიქრობ რომ აქტუალურია და აქტუალური იქნება ყოველთვის როგორც აჩიკომ თქვა იმიტომ რომ ადამიანების შეცვლა ესე ადვილად არ ხდება რა და მთელ მსოფლიოში შუა საუკუნეებიდან მოყოლებული ეგეთები არიან ადამიანები და ვერ შეიცვალენ ვერაფერმა ვერ შეცვალა რა თუმცა მთავარია რომ აქტუალური თემა კარგად შეასრულა შემდეგ უკვე ხელოვნების თვალსაზრისით როდესაც ესე დაგიფასდა. ტრენდი არის, მაგრამ მაშინ ბევრად უფრო მტკივნეული იყო. მაშინ მტკივნეული იყო ჩვენ ანუ საქართველოს რა გვიჭერდა ყელში ეს ტკივილი და ვებრძოდით და ვერ შვებოდით ვერაფერს და ჩუმათან ისე ხდებოდა რომ საიდუმლოდ და ტელეფონში არ ვახსენებდით იმას და კომედიას ვიღებთ და რაღაცა და ის იქ შემოდი მარჯვნიდან ჩუმად ჩუქი ჩააკრე ისე ეგრე აი როცა ვამონტაჟებდით და პირველი მონტაჟი ის ქვენით რა ქვია გავაკეთეთ და გვინდოდათ ეკრანზე შეგვეხედა როგორი იყო ხა ეგეც ისეთი ამბავი მოგონებაა ხა უკვე ისე ცოტა სასაცილო მაგრამ ან დაძაბულები შევიკრიბეთ. მაშინ ჯერ ეს კადრები ჯერ არ იყო გამოსული, ბევრად რამდენიმე თვით ადრე მანამდე და ძალიან ისეთ პირობებში ცხოვრობდით ახლა ხო გვახსოვს რა კიდევ ერთხელ ვამბობ და ეს ძალიან რისკის წინაშე მომავიდროს რო უყურეთ რა და მე რეზო ესაძე იყო ეს ერთ-ერთი ვინც ესწრებოდა რეზო ელაპარაკებოდა აჩიკოს და მე აჩიკოს უყურე და დავინახე რომ ეს გაფითრებულია და სადღაც სხვაგან იყურება ეს ხდება ღამე კინო რუსთაველში და გავიხედე და ორი ტიპი დგას ესეთი კოსტიუმებში ქვემოთ აი ცოტა ისეთ ნუ ეს გვეგონა ყველას და ნუ всё ვიფიქრეთ რომ აი აქედანვე ავყევარდი თურმე უბრალოდ დაცვა იყო კინოსი და შემოვიდნენ უბრალოდ მაგრამ ამას მახსოვს არაფერი აღარ ესმოდა და აი მათ უყურებ და ესე რომ ესენი ყველას ეგ გვეგონა მართლა რა რაღაც ერთი 10 კაცი ვიყავით ვინც აი პირველად უყურედით ეკრანზე რა გამოდიოდა და ნუ აი მაგ დარბაზში რუსთაველის ერთ-ერთ პატარა დარბაზში უცბად პიჯაკიანები შემოდიან და ძეზე ამოდიან და ყველამ ერთმანეთს გადახედა და არც გვითქვამს რომ აუ ვინ ყველამ ერთი და იგივე ვიფიქრეთ რომ აი არც ვერც მოვასწარით ჩვენ გვეგონა რომ გამოუშვებდით მერე უნდა სადღაც დავმალულიყავით მაგრამ ნუ მეთქი არ გვაცადეს რა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ისეთი თემაა, რომ გადავაჭარბეთ რამდენიმე წუთი და კიდე გვინდა მთელ გადაცემას ვისაუბრებდით ამის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები, წარმატებებს გისურვებთ, ახალ φιλმებს, ახალ ჯილდოებს და მოდი ნახეთ კომა და ყველაფერზე რაც ჩვენ საუბრობდით, ალბათ უკეთესი კომენტარი არის სწორედ ფილმი. ძალიან დიდი მადლობა, ახლა რეკლამის დრო.